Hey guys, აბა როგორ ხართ? დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს გვექნება ბელა ბარნეთის unboxing-ი. დიდი ხანია არ გქონია unboxing-ი, ყოველთვის გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ ყველაფერთან ერთად გადავწყვიტე რომ კონტენტის კეთებაც გავაგრძელო და ამიტომ დღეს შემოგთავაზებთ unboxing-ს. გავხსნათ პირველი ამანათი და ვნახოთ რა არის. ეს გახლავთ ელასტიკი, შარვალი, რომელიც აი ასე გამოიყურება. ულამაზესი პრინტი აქვს და ქვემოთ ესე ფართოვდება. ესეთი შარვლები, ელასტიკები ამ ბოლო პერიოდში უფრო დავამუღამე, მომწონს რაღაცნაირად, იმიტომ რომ აქამდე სულ მომდგარი მეცვა ხოლმე და ეხლა ესე ქვემოთ რო ფართოვდება, რაღაცნაირად მომწონს და რამდენიმე გამოვიწერე. ეს ბრენდი ყოველთვის გამოირჩევა ხოლმე კარგი ხარისხით, ცუდი არასდროს არაფერი ჩამომსვლია მათგან და ეხლა საკმაოდ კარგი ხარისხი აქვს ამ შარვალს, საკმაოდ წელვადია და რას ფიქრობთ? კარგად მექნება? ამ ყველაფერს, რასაც YouTube-ზე გაჩვენებთ ხოლმე, მე ვიცვა, ვიღებ ხოლმე ფოტოებსა და ვიდეოებს და ამ ყველაფერს განვათავსებ ხოლმე Instagram-ზე. ასე რომ ვინც არ ხართ ჯერ ჩემი Instagram გამომწერი, აქ მიგიდითებთ როგორ უნდა მიპოვოთ და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი. დღეს გადავწყვიტე რომ თან ჩავიცვა ყველაფერი და სხეულზე გაჩვენოთ. უბრალოდ ჩემს ოთახში იმხელა სივრცე არ არის, რომ ესე დამინახოთ, ასე რომ მომიწევს რომ საწოლზე ავიდე და ისე დაგანახოთ როგორ მაქვს ტანზე. უი, მაინც არ ვჩარმარ მოიცა. აი, ასე წესით უნდა გამოვჩნდე. ხო, მოკლედ, წელზე კარგად მაქვს. მეგონა უფრო დიდი მექნებოდა, მაგრამ კარგია. აი, აქაც ზემოთ ფეხებზე კარგად მაქვს, საჯდომზეც ლამაზად არის და ეხლა გაჩვენებთ სიგრძეს. ეს ძალიან კარგია, სიგრძე ძალიან მომეწონა. ზოგადად, მაღალი არ ვარ და ყოველთვის ესეთ ელასტიკებს რო ვიწერ ხოლმე, ძალიან გრძელი მაქვს, ისევე როგორც ჯინსები, მაგრამ ამ შემთხვევაში ზუსტად ჩემი ზომაა. ანუ აი აქ არ იფორთხიალებს ხო ხვდებით, რასაც გულისხმობ და ეს არის ძალიან კარგი. მოდით ახლა ჩვენ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. თითოეულ ნივთს, რომელსაც ჩავიცვამ, ტანსაცმელს, დავუწეროთ შეფასება 1-დან 10-მდე და ეს ყველაფერი დაწერეთ კომენტარებში. ასე რომ პირველ რიგში დაწერეთ აი ამ შარვალს, რამდენს დავუწერდით 10-დან. შემდეგი ჩამოვიდა აი ეს ელასტიკის შარვალი. გაფორმებულია შავ, ყავისფერ და კრემისფერ ფერებში. საკმაოდ ლამაზია. ეს არ ფართოვდება ჩვეულებრივ, ესე ვიწროვდება და მოდით ვნახოთ როგორ მექნება. ხარისხზე არაფერს ვამბობ, კამერაში ჩანს ალბათ რომ ძალიან კარგი ხარისხი აქვს. ჩავიცვი, წელზე კარგად მაქვს. აბა ერთიანად შევხედოთ. ვაიმე, არ ვიცი, რა ვთქვა. ძალიან უცნაური და უცხოა. ესეთი მგონი არაფერი არ მაქვს. ანუ ელასტიკია, მაგრამ ეს არ არის დარბაზში ჩასაცმელი ელასტიკი. დარბაზში სპორტული ელასტიკები მათშია, რომელიც ვარჯიშის დროს არის კომფორტული. ეს უფრო რაღაც სხვა, რაღაც ექსტრა. არ ვიცი, ალბათ სადმე საღამოს რო გახვალ, სადმე რო დალიო, ან რაღაცა ეგეთი. უფრო მანდ ჩასაცმელია. ალბათ უფრო მაღალ ქუსლიანებზე და მოკლე ტყავის ქურთუქზე. შეიძლება. შემდეგიც გახლავთ შარვალი. გამოიყურება აი ასე. ვაუ, ეს ძალიან მომწონს. რაღაცნაირი შარვალია ნახეთ. აი, თითქოს ჭუჭყიანია. დააკვირდით ახლოდან სპეციალურად არის ეგეთი. გვერდებზე ესეთი ულამაზესი დეტალები აქვს და ქვემოთ ფართოვდება. მაინტერესებდა ესეთი შარვალი, მოდელს ძალიან უხდებოდა. ნახოთ მე რამდენად მომიხდება. ჩავიცვი და ძალიან უცხოდ ვარ. ასეთიც არაფერი მაქვს. წელზე საკმაოდ კარგად მაქვს, დაბალწელიანია. უკანაც კარგად მაქვს, საჯდომზე ლამაზად არის. გვერდებზე ესენი მომწონს, უბრალოდ ეს აშკარად გრძელია. ნახეთ, სწორედ ამას ვამბობდი. ყოველთვის გრძელი მომდის მეთქი. აი ეს ახლა ძალიან გრძელია. თუმცა ვფიქრობ ეშველება ამას, ლამაზად შემოიკეცება. დანარჩენი ძალიან კარგია. აი მთავარი არის ხოლმე, რომ აქ ზემოთ მომერგოს და საჯდომზე მომერგოს, იმიტომ რომ ეგ ძალიან რთული ამბავია. ეგ მარტივი ამბავი არ არის. აქამდე სულ შარვლები გავხსენით და ელასტიკები და ეხლა ეს შემდეგი არის მოსაცმელი. მოსაცმელი ძალიან ლამაზია. აი ასე გამოიყურება, საკმაოდ მოკლეა. ნახეთ, სად არის გადაჭრილი. აი აქ ესეთი ულამაზესი დეტალები აქვს. აქ ვნახოთ ჯიბე თუ არის, ხო, აქ ჯიბი არ არის, ნახეთ. ამის ქვემოთ ჩვეულებრივ ქსოვილია. ეს უბრალოდ გაფორმება არის ესეთი. ხელებზეც აქვს ესეთი ლამაზი აქსესუარი, თუ რაც არის ეს, უფრო ბრჭყვიალა ქსოვილია. ნახეთ, აი აქ აქვს მოკერებული ბრჭყვიალა ქსოვილი და არის ძალიან ლამაზი. მე მაქვს ესეთი მოკლე ჟაკეტი, ის ოდნავ უფრო გრძელია და უბრალოდ შავია, არაფერი განსაკუთრებული და ეს ცოტა უფრო გამოსასვლელია. ნახეთ უკანაც აქვს ეს ლამაზობები.
რა ვიცი, საყვარელია რა. ანუ, ეხლა მე უბრალოდ ვიცვამ და გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება სხეულზე. ამას თითოეულ მათგანს სჭირდება დასტაილება, ანუ რაღაცას უნდა შეუხამო, რაღაცას უნდა მოუხდინო, ამას მე ვფიქრობ, რაღაცა თეთრებიც მოუხდება, ცოტა უფრო კოვბოი სტილი რაღაცა ეგეთი და მოკლედ მოფიქრება სჭირდება ყველაფერს და ისე ძალიან ლამაზია და ხარისხიც იდეალურია. დავასრულე მეგობრებო ბელაბარნეთის unboxing-ი. ყველაფერი ვნახეთ, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ და კომენტარებში აუცილებლად ვითამაშოთ ეგ თამაში, სადაც 10 ბალიანი სისტემით შეაფასებთ თითოეული მათგანი, როგორ მოგეწონათ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება, თუ უკვე არ ხართ ჩემი გამომწერი, გამოიწერეთ არხი და სულ მალე მეორე unboxing-ითაც დაგიბრუნდებით. მადლობა რომ მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე. საყვარელია.